დავბრუნდით ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ჩვენ მერტკუმა ტელემაყურებელმა იცის რომ ჩვენ რამდენიმე სეზონის განმავლობაში აქტიურ ყურადღებას ვუთმობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და აღვწერთ იმ რეალობას სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ იმ ბარიერებს რომლებიც ისინი ყოველდღიურად აწყდებიან სამწუხაროდ ასე რა პრობლემები გააჩნიათ ამ ადამიანებს ირინა უგოლაძე სახალხო დამცველის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთა მოგესალმებით დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა იქიდან გამომდინარე რომ ბონდომ სწორად აღნიშნა რა პრობლემებს აწყდება ყოველდღიურობაში შეზღუდული შესაძლებლობა ძალიან მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ქონდეთ გარემო რომელსაც არ გააჩნია არანაირი ბარიერი შეძლოთ ამ ადამიანებს განვითარება კარიერის აწყობა და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ ხედავთ რომ ნელ-ნელა გაგრძელებული ნაბიჯები ხო იდგმება იმისთვის რომ ადაპტირებული გარემო შეიქმნას ამ ადამიანებს. ხალბატონო ერინა თქვენი შეფასება საინტერესო იქნება იმიტომ რომ ყველაზე მეტად ხართ ჩახედული ამ სფეროში შესაბამისად ეს ჩვენი დაკვირვებაა რომ ნაბიჯები ნელ-ნელა იდგმება ამ პრობლემის გადასაჭრელად. დიდი მადლობა მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმები ტელემაყურებელს მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის გადაცემაში ამ თემის ზოგადად გაშუქებისთვის და დაინტერესებისთვის ამ თემისა. Რა შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებს საკმაოდ მოცულობით და გლობალურია მათი პრობლემები. ეს დაწყებული როგორც ფიზიკური გარემო არაადაპტირებული, ხელმისაწვდომი, სატრანსპორტო საშუალებები, მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ზოგადად საზოგადოებრივი დანიშნულების დაწესებულებები, გზები, ტროტუარები, სკვერები და ასე შემდეგ. პრობლემები არასდროს ჩვენ ვცხლად აუცილებლად ვისაუბრებთ თითოეულ მათგანს გამოვყოთ თითოეულ ასპექტს. Da, ზოგადად მინდა ვთქვა რომ ამ ეტაპზე ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ არის ამ ადამიანების უფლებები იმ დოზით დასული, როგორც ამის საჭიროება და მოთხოვნა არსებობს. მართალია მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ნაბიჯები იდგმება მიმართულებით, საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას თვითონ ხდება და უფრო გააქტიურებულია თემა, ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა გვჭირდება ჯერ კიდევ იმისთვის, რომ საზოგადოების დამოკიდებულებაც აუცილებლად უნდა შეიცვალოს, სხვაგვარად წარმოუდგენელია. იმიტომ რომ თუ საზოგადოება არ მიიღებს ამ ადამიანებს ისე, როგორც საზოგადოების სხვა წევრებს, როგორც ღირსეულ წევრებს, მის მიუხედავად, როგორი კარგი გარემოც არ უნდა ქონდეთ ამ ადამიანებს, როგორც მაღალი ხარისხით არ უნდა ხდებოდეს სახელმწიფოს მხრიდან მათი უფლებების დაცვა, პირველი და უმთავრესი უფლება, ეს არის ღირსეულად ამ უფლებების მიწოდება და ღირსეული დამოკიდებულება და პატივისცემა თითოეული ინდივიდისა, თითოეული ადამიანისა. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, გამონაკლისი არ არიან ეს ადამიანები და იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს ინკლუზიური საზოგადოება და ყველა თანაბარი და თანასწორი ვიყოთ, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და მნიშვნელოვანი ელემენტი არის საზოგადოების დამოკიდებულების ცვლილება. თუმცა ამ რეალობაში საბედნიეროდ გაჩნდა რამდენიმე საწარმო, რამდენიმე კომპანია, რომელიც ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმებლად. ერთ-ერთი ასეთი არის 200-200, ტაქსი 200-200, სადაც 11 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი არის დაკავებული. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, როგორ მუშაობენ ეს ადამიანები. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ეს ადამიანები, ვინც ეხლა ჩვენს გადაცემას უყურებენ, რომლებსაც აქვთ უფლებამოსილება გადაწყვეტილება მიიღონ, ჩვენ შევეცდებით რომ ამ სიუჟეტით დავანახოთ ამ ადამიანებს, რომ ესეთი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები მათ აუცილებლად უნდა აიყვანონ სამსახურში. ნახოთ, ამ საჭიროება ნამდვილად არსებობს. აუცილებელიცა. სადღაც გვეჩქარება, გვაგვიანდება, არ ყავს ავტომობილი და გადატვირთულ თბილისის ქუჩებში სტრაფად, უსაფრთხოდ და კომფორტულად გადაადგილება გვინდა. ამ დროს კი უმრავლესობა ჩვენთაგანი პირველი რასაც ვაკეთებთ არის ტაქსის გამოძახება. მესამე კორპუსი, მესამე სადარბაზო, მიმართულება რა გაქვს? ეხლავე გადაგიმოდებით, არ გამიჭიშოთ. ტაქსის სერვის 200-200-ში დარეკვისას უკვე სამი თვეა სხვა ოპერატორებთან ერთად ჩვენ შეკვეთას ყურუმის მიღმა ანა სოფრომაძე იღებს. ხმასა და განწყობაზე ალბათ ვერ მიხვდებით, რომ ანა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. 6 წლის ასაკში აღმოჩენილმა კუნთების დისტროფიამ ეტლი ანას გადაადგილებისთვის აუცილებელ ერთადერთ საშუალებად აქცია. წლების განმავლობაში ბევრი ცდილობის მიუხედავად 200-200 ანას პირველი ოფიციალური სამსახურია. სამსახური, გარემო და საზოგადოება ანასთვის დამატებითი სტიმული აღმოჩნდა და მის პროდუქტიულობაზე დადებითად აისახა. Ну вигуцев дилит, მოვდივარ სამსახურში, ხდება ზარები, რა თქმა უნდა. ვიღებთ მისამართებს, ვაგზავნით ჩვენ სისტემაში უშვებთ, შემდეგ ის ყველა მძღოს მისდის, ანუ ჩვეულებრივად როგორც ხდება ხოლმე, არის მე რაღაც პრობლემები, რომელიც სიტყვაზე ან მენეჯერთან არის გასარკვევი, ან ჩვენ თვითონაც შეგვიძლია მოვაგვაროთ და ცოტა განაწყვეტებული მგზავრებიც გყავს, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ყველანაირად ვცდილობთ რომ მოვაგვაროთ პრობლემები და ნაკლებად მივიღოთ შენიშვნები.
Anas mizgavsat, Ananas Ghaidzis istoria orasi orasi sami tvis cin daiqo. Dasakmebis saitze shemtkhovit nanakhi ganzkhadeba da shemdeg uqe gasaubreba mistvis zarmatebuli aghmochda. Kunta progressulma distropiam kheli ver sheushala imashi rom akhali samsakhuri daiqo da damatebit chemosavali gaschenoda. Kvirashi 6 dghe 6 samushao saatis ganmalobashi titouli chventagani shekvetas ana igebs da storet misi dakhmarebit khdeba chventvis sasurveli mimartulebit gadaadgileba. Kompaniya moargo chvens nebismier adam shezghuduli shesadzleblobis mkhone piris problemas garemots pirobebit da absoluturat adaptirebul da tanabar tanastor pirobebshi guiceus mushaoba ar არის აქ გამოყოფილი ვიღაც ვთქვათ რომ არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იმას კონდეს რაიმე შეღავათი და არა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს არ კონდეს რაღაც შეღავათი ყველას გვაქვს თანაბარი პირობები თანაბარი მოთხოვნები და აბსოლუტურად ყველა ვემსახურებით ერთი და იგივე სამსახურს გოგონებთან ერთად 200-200-ში 9 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანია დასაქმებული. Კომპანიამ შეშმო პირების დასაქმება 5 თვის წინ დაიწყო და ის ერთ-ერთი პირველი დაწესებულება, რომელმაც საზოგადოებაში არსებულ სტიგმასთან ბრძოლა მსგავსი ტიპის კამპანიით დაიწყო. 5 თვის თავზე კი აღმოჩნდა, რომ ეს ფაქტი კომპანიის საქმიანობაზე დადებითად აისახა და შეშმო პირებს განათლების მიღებისა და პროფესიული განვითარებისთვის მეტი მოტივაცია გაუჩნდათ. Კადრების პრობლემა არის ძალიან დიდი. Ზოგადად ყველა სფეროში და იგივენაირად ამ სფეროშიც და ადამიანების მოტივაცია თავის სამსახურის მიმართ დამიჯერეთ რომ ადამიანებს აქვთ უფრო მაღალი ვიდრე არა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებს და უფრო სხვანაირად ეპყრობიან თავის სამსახურს. Ეს არის მათი სამსახური და ეს არის მათი კომპანია. 200-200 არ ჩერდება და იმისთვის რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა საზოგადოების სრულფასოვან წევრებად იგზნონ თავი ახალ პროექტს ამზადებენ. Რამდენიმე თვეში შვედური საერთაშორისო პროგრამის ტაქსი ქოლერის დახმარებით იმ ადამიანებს დაასაქმებენ, რომლებიც სახლიდან საერთოდ ვერ გადიან. Ნახეთ ერთი არაჩვეულებრივი მაგალითი, თუმცა ისიც აღვნიშნოთ ჩვენ სიუჟეტის ყურების დროს, რომ პრობლემა რეალურად იქნება, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი გამოდის სახლიდან. Ну, ხშირ შემთხვევაში საცხოვრებელი ამ ადამიანებს სწორედ საკუთარი სახლებიდან, საცხოვრებელი სახლებიდან გამოსვლაუჭით, რა თქმა უნდა, არ არის შესაბამისად ადაპტირებული, ვთქვათ, ლიფტები, იმიტომ რომ მოიხსენება ჯერ ლიფტები ძალიან ბევრი კორპუსში მემოდი, არ ვთქვათ, ესე მხოლოდ თბილისის მასშტაბით ნუ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ რეგიონები ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ რეგიონში, მათ შორის შეიძლება ითქვას დიდ ქალაქებში, სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ არის კორპუსებში ლიფტები დამონტაჟებული. Და რეგიონებში აყენებენ მანქანებს, სადაც თუ არის ეს ლიფტებიც, არ არის იმ ზომის და იმ სტანდარტით, რომელიც ამ ადამიანებისთვის საჭიროა. იმიტომ რომ შეიძლება ხანდახან ხელბარგითაც კი ვერ შეხვიდე ელემენტარულად ჩანთით, თქვა რაღაც ცოტა ესეთი ცოტა სავარძელით რომ მეც სივრცე საჭიროა. Რა თქმა უნდა, მეც სივრცე საჭიროა. ხედველობის შეზღუდვის და არ ქონის მქონე პირს კიდევ უფრო მეტი საჭიროება აქვს, რომ მან თავისუფლად მოახდინოს, თქვა, გადაადგილება, ორიენტირება და თქვა, რაიმე დაბრკოლება არ შექმნას კიდევ დამატებითი ამასთან დაკავშირებით. აი, სწორედ თუ ეხა მეორე სიუჟეტზე უნდა გადავიდეთ, თუ იცოდით, რომ თბილისში არსებობდა ეტლების სამქრო, სადაც რა თქმა უნდა, გვაქვს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ეს სამქრო ის ძალიან ძლიერ და ყველგანმავალ ეტლებს, იმიტომ რომ ჩვენი გარემო უფრო ნაკლებად ადაპტირებულია სხვებთან შედარებით. მოდი ვნახოთ ანუ ფრანგიშვილის სიუჟეტი ჩვენი ჟურნალისტის და ამ შემდეგ გავგზავნოთ საუბარი. გია გრიგოლაია 1993 წელს აფხაზეთის ომში დაიჭრა. ზურგის ტვინის მძიმე დაზიანების გამო უკვე 12 წელია ეტლსაა მიჯაჭვული. Dacă stau speurat ucat, crțnob zrat că nahlo cu sam sahuri a gustat oja his rcena și uțuia. Uirașe hudger etri sam proșine vizda sa ramon de ușaobs. Am sa mușauat că mai misit hore piste si radical în ce Mai sa is sam sahuri ce-am pus pe ramit si șnam. Pizigurat, mere half și rul triale, este țară, mere azori ca pe ghis oja și șemac. Ai ce-am pus ai da debit, era sam sahuri. Pevs arī imisā kha is arī chvenistan kategorijas savs, romesas erideba chvenia gamochena khalshi mosakhleoba da arunda da. Me na optimisti var da optimistvat chkhovrob. Ar ar garedan ar sheileba magis damagreba. Sakartveloshi sainvalido etlebis tsarmoeba Georgi Tsmeladzis didi khmizotsneba iqo, rats randomime tsilis tsin realur sakhmetatsia. Chon megobrobdit Amerikel megobartan ertin
Ruskurtis, CSRI, Soplio Institutis, Șezbut, Șezbut, Sfone Pita, Soplio Institutis, programe de director. Am saubar, saubar, ci, orieta, schrat, els, dau ce de proiecte, și ai uitat, am manșeit, am USAID, ci, da, da, opinia se sunt proiecte, da, da, uitat, ne le am sat armos, ați coba, ca că te bau, că am denit elio, că e beuxe elio, mi dis, sat se sat armos, mare, pacto privat, gaie și o sat armos, sami elio. Da, nu, cel supe, șeile va ceai tolus, șarșe nu pe tavis, tavis, titon șeina, fața tarmon. Sam Croșic, pirași ormoțiet, cum s-a treba. Mile bis ceris, da mușave bis, ședuhe bis, da șehe bușem dec, s-a bolo versia asega în ureba. Esari mecanicul ietmi, mecanicul ietmi, tavis, toate analoge pe tanședarebit. Standardul licionisari, esarani, subuki, mare art, zanzim, standardul licionisetria, adică na aluministul ebia, dacă da feri. Ce n-am, asaci, robis, mihedu, ce n-am, megobreptaneta, ce gulie, ki de adaptire, bagau, keto. Pe urada mi-a sac, herhemlis, gaugul, nu-l va. Anta, avis, da, ce era, arahaca. Individualul morge, bag, ide hteba, sazurgi simaglisa, am siganisa, pehis da sa debi simaglisa, da, cevisa, muhrucevis gada tanisa, aia mukana e borblis. Țin da ucan regulire bisașoaleba, rogorți unde ai semi moi hmaros, adamian. Deci, ta individualul saciroi web de hteba, mecanicul etris, morgeba, pazi sub doneze. Electroetrma, rogorți githari, soplio și hoela de subbuchie, da, hoela de cargi modeli, gamo, mi vedem to mari mobiluri, zan, arip subbuchie, zan, compacturi, es modeli, ahali motore bitare, ai nahete sari, sus comota iroșie, dar o să cecemi motori, da, mi sunt motori. Scoada scoa motoria, este ari beurat pataran, tu credeam, da, uprom subuc, beurat subuc, e da, uprom gamze. Amet elepst hanem șromle bmak belgan mavan, și iar cu esratgan ara adaptire bulgare mos miu hedavat, eit le hriog, ustor mas orog zebze martivi, samar taviada musarge blia damieni, ara sa sruli, incident ebizgan sruli e da zvaulia. Sat armoși, da sa kmebuli, adamiene bizna hevar zemet și șezgutuli și sa zeleblo pe bizm konebilia. Titoul imediatganistus este cea mai sabis. Ertă de tici aruari simeșoa vitez ojacsta sa utar tăvzăcii. Nu s-a așteptat că vicii agatul izagat s-a așteptat cu tmei cei lizadi. Nu, este zâmă beurz nici n-a făcut întis. Rai este șezul șez robit pire bitus. Olena irat. Agar picurop robtuat. Sud zeu picurop cargze. Olena irat drum. Cine ta cu de covalt. Agar uzină proa. Etal zeuar. Când eu tulu var, colana irat da, eslo pina surat atski, oja meuglem caos, shuilim caos, pina surat, nu cola peri, absolut pentru enti nes. Sat armatoși atas cuteze met activuri tipis, specialul etas, mobilul panduseps, etlși storici domisatuis, vadas hot tipis sa corecție sa șuale basușwebs. Rotakan ma lobași tehnica scoate, avitareben etli sa gebulebasta, stiloben izmum care bristus pe urat comportul idahtes. Tanet, cartul îți armoie bizetele și zenea, uțhorul tașe dar ebit naglep pasadari și sățele beli. Etele biset armoie s-ar se duba adăs cu rățrum și zgudul și sățele globa arăstori de armoie. Absolut urât ce zgudele, dar magali profesionalism, dar mză de bule etele bici, cartul bazar să se acumot argat din ideba. Am și o nere inițiativă, dacă albătă noi rină cu indasă visă obrot, să am spus prieten și zgudul și să trebuie să scone pirta, da să cum e bis politica, ze cu acu, să ai să să scole politica, romelți mi martul este o retrome să dăm iene, bita să cum ne scoate scoate organizezi. Sunt cu harul, sunt amogă să nu trăm, ce ne este politica, are acu, ce scoate. Anas, să ai să lian, nici nu da seriozul problem, ce ne cuar nici tu, să aram hoț și zgudul și să scone pire, bisa zgoda, da să cum e bis tema, i ți trăm zalien problemuri, da RTT, scot socialul, te-am zalien seriozul problem are. Da, ma ce este zgudul și am scone pire, bistui, sam adamene, bistui, nu ce si ujete psi, nahe, tot cu atât, ce am trăit și dat se bule bis, da, organizații sociale, pasuske bloba, mi ori ce am trăit și sigur, ca să facă socialul să-ți armor, am lit coaliție, da, mă uit de belit hore, bistui, adică nu ce am vart sac miscur și iar nici nu să-ți armor sac mie, nu bis da funcționare, bis sa cap, cu adidi hania, tu adam și omul tău partner, tu adam holdam organizație, stan, zgodat cu organizație, stan, da, mă gândesc, business, are business, mă gândesc, orientare, vulma, socialul să
საწარმო სხვა დატვირთვა აქვს ამისგან განსხვავებით. Მისი მთავარი მიზანი არ არის მხოლოდ მოგება და ბიზნესის მიმართულება, ასე ვთქვათ. ეს არის საზოგადოებისთვის შესაბამისი დახმარება, ანუ სოციალური პასუხისმგებლობის გაზიარება, იმ ადამიანების უფლებების დაცვა და უზრუნველყოფა, რომლებსაც ამის განსაკუთრებული საჭიროება აქვთ. Ჩვენს ქვეყანაში ასეთი პირები არ მხოლოდ შეზღუდულის მქონე პირები არიან, ანალოგიური შეიძლება ვთქვათ, სოციალურად დაუცველ მოქალაქეებზე, ეთნიკურ უმცირესობებზე, ვეტერანთა უფლებებზე და ასე შემდეგ. Ამდენად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სოციალური საწარმოების არსებობა, თუმცა მე, როგორც სახელმწიფო აპარატის წარმომადგენელს, მიმაჩნია საჭიროთ, რომ ქვეყანას ჰქონდეს სწორი დასაქმების პოლიტიკა. Როგორ ფიქრობთ, კანონმდებლობის დონეზე უნდა გადაწყვეტილი? Რა თქმა უნდა, კანონმდებლობის დონეზე უნდა იყოს გადაწყვეტილი სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტის შემდეგ შესაბამისი ცვლილებები უნდა აისახოს მოქმედ კანონმდებლობაში, მათ შორის შრომის კანონმდებლობაში, საჯარო სამსახურის შესახებ კანონში სხვა რეგულაციები უნდა შემოვიდეს, ისევე როგორც ეს არის ევროპის და დასავლეთის ბევრ გამოქვეყნებაში. ერთგვარი რაღაცა ინტერესი უნდა ქონდეს საწარმოს ვალდებულების დონეზე. ვალდებულების დონეზე უნდა ქონდეს, იმიტომ რომ პირველ რიგში ალბათ ვიდრე ვალდებულებას დაუწესებთ, დამსაქმებლობის ცნობიერების ამაღლებას ძალიან მნიშვნელოვანია. ადამიანებმა იცოდნენ თავიანთი სოციალური პასუხისმგებლობის შესახებ. იცოდნენ იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც ჩვენაზე საუბრობდით, პანდუსებთან აყენებენ მანქანებს და ევროპაში არის მაგალითები, რომ ღებავენ ამანქანებს საღებავებით. დიახ, საზოგადოების დამოკიდებულება სწორედ აქედანაც იწყება, როცა ვიცით, რომ იქ შესაძლოა ეტლით მოსარგებლე ადამიანს ქონდეს, მაშინ გადაადგილების საჭიროება, გადაადგილების სხვა შეზღუდვის მხედველობის, აი ესეთ ჩვენ უნდა გქონდეს პასუხისმგებლობა მოქალაქეს თითოეულს, რომ თქვა არ შეუშალოთ ხელი და კიდევ დამატებითი ბარიერი არ წარმოქმნათ ამირებს. დასაქმებას რაც შეეხება, ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებობს კვოტირების სისტემა, რომლის მიხედვითაც დაწესებულებას მიუხედავად მისი სამართლებრივი ფორმისა, ანუ კერძოა თუ საჯარო ტიპის დაწესებულება, ვალდებულება აქვს ყავდეს დასაქმებული რაღაც პროცენტი. ჩვენი ორგანიზაცია რასაკითებს სახელმწიფოსთან დაკავშირებით? საქართველოს დამცველი მოგეხსენებათ ადამიანის უფლებების დაცვაზე მონიტორინგს ახორციელებს ქვეყნის მასშტაბით და სავარაუდო უფლებების დარღვევის ფაქტებს შეისწავლის და შესაბამის რეკომენდაციებს შეიმუშავებს ამა თუ იმ სახელმწიფო უწყების მიმართ. აი კონკრეტულად ეს არის ჩვენი სპეციალური ანგარიშები, საპარლამენტო ანგარიშები, პრეზენტაციები, წინადადებები, რეკომენდაციები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, განხილვა მოყვება, ასევე ვალდებულება არის რეკომენდაციების შესრულების შესახებ, სახალხო დამცველის შესაბამისი შეტყობინება და ასე შემდეგ. რიგი პროცედურები და საზოგადოებრივი მოძრაობა თქვენ დასახმარებლად. სახალხო დამცველს ალბათ საზოგადოებრივი მოძრაობა ისე უნდა იყოს აქტიური, თუმცა ეს რა თქმა უნდა ხელ შეუწყობს მათ შორის სახალხო დამცველის საქმიანობასაც, იმიტომ რომ თუ საზოგადოება მზად იქნება და იცის და ეცოდინება ეს პრობლემები და ექნება სწორი ხედვა, ბუნებრივია ეს იქნება ჩვენი დახმარება ხელში. შეიძლება გარკვეულწილად აღარ იყოს პრობლემებზე საუბარი და მონიტორინგის შემთხვევაში თქვა აღარ გამოიკვეთოს ის მწვავე პრობლემები, რასაც თქვა ადგილი აქვს. სახალხო დამცველი ბუნებრივია თანამშრომლოს განსაკუთრებით შეზღუდული შემთხვევის მქონე პირთა უფლებების დაცვის ნაწილში და არა მხოლოდ ყველა საზოგადოებრივ ორგანიზაციასთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაქვს და მათთან ერთად და მათი უშუალო ჩართულობით, რა თქმა უნდა, ხდება ამ პრობლემების იდენტიფიცირება. აი, კონკრეტულად სახალხო დამცველის რა რეკომენდაციებია, ასე ვთქვათ, ჩვენ ამაზე უფრო ცვლად რეკლამის შემდეგ ვისაუბრებ და რეკლამის შემდეგ ასევე ვნახავთ სიუჟეტს სოციალური საწარმოს არაჩვეულებრივი მაგალითზე. ეს არის კაფე რიას ციყვები, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები აქტიურად არიან ჩართულები თვითონ ამ კაფის მართვის პროცესში. Сейчас рам добавлю.